ჩემი პირველი ინსპირაცია იქნება აი ეს. სახის მომზადებას ყოველთვის ვიწყებ მიცერალურით. გამოვიყენებ იუნიქის აი ამ ბეტა-გლუკანის რძის ესენციას, ტონერის მაგივრობას გამიწევს. ბოლოს გამოვიყენებ უკვე ზიაიას აი ამ კრემს, რომელიც უკვე აღარ მაქვს თითქმის კი აღარ არის და ბოლო წვეთები რაც არის დარჩენილი, ბოლომდე გამოვიყენებ. იქიდან გამომდინარე, რომ შავი თვალის ჩილები უნდა წავისვა, მაქსიმალურად სუფთად რო იყოს სახე შემდეგ, დავიწყებ თვალებით. წყალი. გამოვიყენებ NYX-ის აი ამ შავ ფანქარს. დავიწყებ აი ეს. და აი აქაც და ავიხედე ზემოთ და აი ესაა წერტილი. ამას არ უნდა გადავცდე მოკლედ. ჩავშლი. ესეთი ფუნჯით ავიღებ აი ესეთ ფერს, ნაცრისფერს. სუფთა ფუნჯით აი აქ ისევ ჩავშლი. შავ ფერს აი აქ კუთხეებს მით დავიწყებ, აი ეს. აი იმ წინა ფუნჯით ჩავშლი. გავასუფთავებ და მივცემ სასურველ ფორმას, მიმართულებას. რაღაც ვცადე, მაგრამ არ მომეწონა, ამიტომ ხელახლა იმას გავასუფთავებ. ეხლა გადავალ სახეზე, წამწამებსაც გავიკეთებ და დავბრუნდები. წორფლები მართალია სურათზე ძალიან მსუბუქადაა, მაგრამ მე ესე მინდა. და მოკლედ საბოლოოდ გამოვიდა აი ეს. მინდა რომ კიდე შეგხვდეთ ჩემი ვიდეოები, გამოიწერეთ ჩემი გვერდი.